თუ თქვენ ხართ მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირი და გსურთ რომ საკანონმდებლო ცვლილებების გათვალისწინებით სრულყოფილად მოახდინოთ საშემოსავლო გადასახადის დეკლარირება, მაშინ ეს ვიდეო სწორედ თქვენთვისაა. 2018 წლის 1 ივლისიდან მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირი ამ საქმიანობის ფარგლებში მიღებულ შემოსავალთან დაკავშირებით წარადგენს საშემოსავლო გადასახადის არა ყოველწლიურ, არამედ ყოველთვიურ დეკლარაციას. თუმცა გაითვალისწინეთ, რომ მიუხედავად ამისა, 2018 წლის საანგარიშო პერიოდზე საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაციის წარმოდგენის ვალდებულება წარმოგეშვებათ შემდეგ სამ შემთხვევაში. განვიხილოთ პირველი შემთხვევა. თუ მცირე ბიზნესის სტატუსი მინიჭებული ჰქონდათ 2018 წლის 1 ივლისამდე და აგრძელებთ ამ სტატუსით საქმიანობას, თქვენ მიერ 2018 წლის 1 იანვრიდან 1 ივლისამდე საანგარიშო პერიოდში მიღებული შემოსავალი დაიბეგრება ცვლილების ამოქმედებამდე არსებული წესითა და განაკვეთით. თქვენ ამ პერიოდზე წარადგენთ საშემოსავლო გადასახადის წლიურ დეკლარაციას არაუგენეს 2019 წლის 1 აპრილისა. მოცემულ შემთხვევაში ავსებთ საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაციის მცირე ბიზნესის სტატუსის ფარგლებში მიღებული შემოსავლის ნაწილს. ამასთან შესაბამის გრაფებში შეგაქვთ მხოლოდ 2018 წლის 1 იანვრიდან 1 ივლისამდე პერიოდის მონაცემები და არა მთელი 2018 წლის მონაცემები. განვიხილოთ მეორე შემთხვევა. თუ თქვენ ხართ მეწარმე ფიზიკური პირი და მცირე ბიზნესის სტატუსი მოგენიჭათ 2018 წლის 1 ივლისიდან 2019 წლის 1 იანვრამდე შუალედში, არასრულ საგადასახადო პერიოდში 2018 წლის 1 იანვრიდან სტატუსის მინიჭების თვემდე მიღებული შემოსავლების შესახებ საშემოსავლო გადასახადის წლიურ დეკლარაციას წარადგენთ, არაუგვიანეს 2019 წლის 1 აპრილისა. მოცემულ შემთხვევაში ავსებთ საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაციის მესამე ნაწილს. განვიხილოთ მესამე შემთხვევა. თუ თქვენ 2018 წლის განმავლობაში მიიღეთ ისეთი ტიპის შემოსავალი, რომელიც იბეგრება საერთო წესით, მაგალითად, უძრავი ქონების რეალიზაციით მიღებული ნამეტი შემოსავალი, ავტოსატრანსპორტო საშუალების რეალიზაციით მიღებული ნამეტი შემოსავალი და ასე შემდეგ, მიუხედავად მცირე ბიზნესის სტატუსის მინიჭების თარიღისა, ამ ნაწილში მიღებული შემოსავლების შესახებ საშემოსავლო გადასახადის წლიურ დეკლარაციას წარადგენთ, არაუგვიანეს 2019 წლის 1 აპრილისა. მოცემულ შემთხვევაში ავსებთ საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაციის მესამე ნაწილს ან ამ ტიპის შემოსავლებისთვის განკუთვნილ ნაწილს. ნებისმიერ განხილულ შემთხვევაში, თუ თქვენ მცირე ბიზნესის სტატუსი მოგენიჭათ 2018 წლის 1 ივლისამდე და აგრძელებთ ამ სტატუსით საქმიანობას, ან ხართ მეწარმე ფიზიკური პირი და ამასთან მცირე ბიზნესის სტატუსი მოგენიჭათ 2018 წლის 1 ივლისიდან 2019 წლის 1 იანვრამდე პერიოდში, ან და მცირე ბიზნესის სტატუსის მინიჭების თარიღის მიუხედავად 2018 წელს მიიღეთ საერთო წესით დასაბეგრი შემოსავალი, არაუგვიანეს 2019 წლის 1 აპრილისა, წარადგენთ 2018 წლის საშემოსავლო გადასახადის წლიურ დეკლარაციას. თქვენ უფლებამოსილი ხართ ისარგებლოთ საშემოსავლო გადასახადისთვის საგადასახადო კოდექსის 92 მუხლით დადგენილი საგადასახადო შეღავათებით. ამასთან გაითვალისწინეთ, თუ აღნიშნული შეღავათი სრულად გაქვთ გამოყენებული ყოველთვიურ დეკლარაციებში, იგი აღარ აისახება საშემოსავლო გადასახადის წლიურ დეკლარაციაში. ხოლო თუ შეღავათი ნაწილობრივ გაქვთ გამოყენებული ან საერთოდ არ გაქვთ გამოყენებული ყოველთვიურ დეკლარაციებში, უფლებამოსილი ხართ საშემოსავლო გადასახადის წლიურ დეკლარაციაში ასახოთ შეღავათის დარჩენილი ოდენობა. ვიდეო ინსტრუქცია შემუშავებულია 2019 წლის 28 თებერვლისთვის მოქმედი საგადასახადო კანონმდებლობის მიხედვით. შემოსავლების სამსახური გისურვებთ წარმატებას.